ეს არის აქცია იძულების წინააღმდეგ. აიდი ფანატიკის ალტერნატივა რასიზმს სახელმწიფოში. ეს არის ერთადერთი ქვეყანა, მე თვითონ 17 ქვეყანაში როგორც რეჟისორის გაგაგებული მაქვს ეს მასალები რეესტრებში, არც ერთ ქვეყანაში არ არის მსგავსი შემთხვევა. თუ სურთ იყოს, ასე ვთქვათ, ასეთი ჩიპიანი აიდი ბარათის, მაგრამ უნდა ქონდეს იმ ადამიანებს საშუალება, ვისაც არ სურს ასეთი ტიპის ბარათის აგება, აიღოს ალტერნატიული სავუძე. ამისი პრაქტიკა არსებობს მთელ მსოფლიოში. ჩვენ მიგვაჩნია, რომ არამც და არამც არ შეიძლება ქართველ ხალხზე, მათ რელიგიურ მიზნობებზე თამაში და ჩვენ მიგვაჩნია, რომ აუცილებლად უნდა თქვას უარი სახელმწიფომ აიდი ბარათიზე. წინააღმდეგ შემთხვევაში ქართველი ხალხი იქნება სოლიდარული, დავდგებით ერთად და ძალით ვათქმევთ ხელისუფლებას აიდი ბარათის.